მე ანდრეა ვარ და ისევ დაგებუნდი ახალი ფეხბურთის ვიდეოებით. მე მინდა ვისაუბრო ისევ ფეხბურთზე და მადლობა, ძალიან დიდი მადლობა 7 გამომწერისთვის, რომელიც პირველ ვიდეოდან ამაგროვეთ და დღეს მე მოვიცე ინფორმაცია ლიონელ მესის შესახებ. ლიონელ ანდრეს მესი 24 ივნისი 1987 წელი, როსარიო, სანტა-ფეს პროვინცია, არგენტინა. არგენტინელი ფეხბურთელი, თავდამსხმელი, საფეხბურთო კლუბ ინტერ მაიამისა და არგენტინის ეროვნული ნაკრების კაპიტანი. ესპანეთის პრიმერა დივიზიონის ბარსელონას, ინტერ მაიამისა და არგენტინის ეროვნული ნაკრების ყველა დროის საუკეთესო ბომბარდირი. ოქროს ბურთის რვაგზის ჩემპიონი და ოქროს ბუთის ექვს გზის მფლობელი. 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონი. 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონი, არგენტინის ეროვნული ნაკრების შემადგენლობაში ყველა დროის ყველაზე ტიტულოვანი ფეხბურთელი. საყოველთაოდ აღიარებულია ყველა დროის ერთ-ერთ უდიდეს და მსოფლიოს საუკეთესო თანამედროვე ფეხბურთელად ლიონელ მესი.